გესმით ჩემი ხმა მეგობრებო? დიახ, ისმის. მე მგონი ყველა კი ბატონო, ყველა შემოვიდა, ყველა დავბრუნდით. კითხვა იყო რა არის დაუგეგმავი მოვლენები და გავიჩიშეთ, აბა გისმენთ. აი მაგალითად დაუგეგმავი მოვლენები ისეთი. აი მაგალითად ისეთი როგორიც არ არის გამოწვეული ყოველდღიური რუტინიდან ჩემი აზრით. ნუ კაი, იმან თქვას და მე დავაგოთ. უეც არის ცუდი ამბის გაგება ან აი მაგალითად საყვარელი ადამიანის დაკარგვა ან ან თუნდაც უეც არის უბედური შემთხვევა. ესეთი რამეებია. სამსახურიდან გათავისუფლება და რაღაც ეგეთი. კი, ზუსტად. ნამდვილად ესეა დაუგეგმავი ოჯახის დაკარგვა, მეგობრების დაკარგვა, ყველაზე ეს ხო დიდი და სამწუხარო განქორწინება, მაგალითად სამსახურის დაკარგვა, ბიზნესის ჩავარდნა, გაკოტრება, თავისუფლების აღკვეთა. სხვათა შორის თუ არ ვხვდები სახელმძღვანელოში მოცემულია თქვენგან თუ არ ვხვდები, გამოყოფილი ამ სერემ გამოყო დაახლოებით 45-მდე აი ესეთი ფაქტორი, რომელიც ყველაზე სერიოზულ სტრესს იწვევს ადამიანში და როგორც ეს არის დაუგეგმავი ცხოვრებისეული მოვლენები და პირველი სამეული დაიკავა, ესე იგი მეუღლის გარდაცვალება აღმოჩნდა ყველაზე სტრესული, მეორე ადგილას იყო განქორწინება ყველაზე სტრესული და მესამე ადგილას იყო თავისუფლების აღკვეთა. აი ეს ყველაზე ძლიერი ისეთი სტრესორები, რაც იწვევენ ძლიერ სტრესს. მოკლედ, რა არის ამ ცხოვრებისეული მოვლენების არსი გავიგეთ და რატომ იყოფა ისინი ორ ჯგუფად, ისიც გავიგეთ, რომ აი ეს დაუგეგმავი მოვლენები უფრო მეტ სტრესს იწვევენ და უფრო არასასურველ რეაქციას. ნუ ბუნებრივიც არის, ხომ? მიუხედავად იმისა, რომ თქვენ თქვათ გამოცდა თქვენთვის იყო სტრესული, ვიღაცა შეიძლება ოჯახის შექმნა იყო სტრესული ან სამსახურის პირველი დღე, ამისთვის მაინც ქვეცნობიერად ადამიანი არის მზად და თავის თავს ამზადებს და ელის ამას. შეიძლება ისეთი არ იყოს, თქვათ, როგორც თქვენთვის გამოცდა უფრო ცოტათი განსხვავებული აღმოჩნდა იმასთან შედარებით, რასაც თქვენ ელოდით, მაგრამ მაინც ძირითადი კონცეფციისთვის ის მზად იყო. აი დაუგეგმავ მოვლენებს ეს რა თქმა უნდა არ ახასიათებს და როგორც წესი დაუგეგმავი მოვლენები არის რაც ესე იგი ყველაზე არასასურველი შენთვის და მით უმეტეს მაშინ, როდესაც არ ელოდებით და ეს გარკვეულად ორმაგი სტრესია ადამიანებისთვის. კარგი. ეხლა მეორე, ანუ ეს პირველი ჯგუფი, ცხოვრებისეული მოვლენები. მეორე ჯგუფი ესე უფრო საინტერესოა, ეს არის ქრონიკული დაძაბულობა. რაც თანდებია ჩვენი ცხოვრების და რა იგულისხმობს ქრონიკული დაძაბულობის 5 სახე არსებობს. ამას მიაქციეთ ყურადღება, ეს პრეზენტაციასაც მე ხდება გამოტანები და შესაბამისად არის სახელმძღვანელოში დეტალურად აღწერილი. აი ამ ქრონიკული დაძაბულობის 5 კატეგორიიდან, რომელსაც ჩვენ გავევლით, ეს არის გადატვირთულობა, ეს არის ინტერპერსონალური კონფლიქტი, ინტერროლური კონფლიქტი, ტყვეობის კონფლიქტი და რესტრუქტურიზაციის კონფლიქტი. ნუ შეგაშნიებ სიტყვები, ახლა ახსნი ყველას და მიხვდებით, სად რაზე საუბრობ და რას გულისხმობ. ნუ პირველი არის გადატვირთულობა. თვითონ სიტყვა გვეუბნება, ხო, რაღაცა გადაზაბვა ხდება ადამიანის. როგორც წესი, გადატვირთულობას სტრესს იწვევს მაშინ და ეს იგულისხმება, როდესაც ადამიანს უცაბედა თავზე დაატყდება იმდენი საქმე, რომლის შესრულების უნარი ან დრო მას ფიზიკურად არ გააჩნია. ეს შეიძლება იყოს აი მაგალითად თქვენ ყველა გამოიარეთ აბიტურიენტობა, როგორც აღნიშნეთ და მთელი აბიტურიენტის პროგრამის მომზადება თქვენთვის რომ ერთ თვეში დაევალებინათ, ხო? ეს ფიზიკურად ვფიქრობს შეუძლებელია და აი ამის შიში რომ ამას უბრალოდ ვერ ასწრებთ და ვერ მოასწრებთ, ძალიან უარყოფით ნეგატიურ რეაქციას, საპასუხო რეაქციას გამოიწვევს ადამიანში. კითხვა დასვით? არა, ანუ სტრესულ ფონს გვიქმნის მეთქი ეგენი თქვენ რაც ჩამოთვალეთ. კი, ბატონო, სტრესულ ფონს ქმნის ნამდვილად. ეს შეიძლება იყოს მაგალითად წარმოვიდგინოთ აი ახალი შექმნილი ოჯახი. ამ შემთხვევაში, როცა თქვათ დიასახლის ხო ქალბატონს ან მამაკაც არ აქვს შეიძლება იმდენი საქმის შესრულება მოუწევს ერთდროულად, რომ ამისთვის მზად არ აღმოჩნდება, ხო? ან თქვათ ხალი, რომელიც სწავლობს თუ სტუდენტი ან მუშაობს და აი ამდენი საქმის გაკეთება უბრალოდ ფიზიკურად ერთად არ შეუძლია, მაგრამ იმ წუთას, ნუ სხვა გამოსავალი არ აქვს, როგორღაც ამას უნდა გაართვას და ვიცდილობს მაინც და იწყებს ამისთვის
რაღაც დაგეგმვას დიდი ხანი როგორც წესი ესე ძალიან რთულია ყოფდა და საბოლოო ჯამში ეს იწვევს ადამიანის აი არასპეციფიკურ რეაქციას მეტისმეტად ძლიერ გამღიზიანებელს და ეს გამღიზიანებელი არის გადატვირთულობა. ნუ აქ მე მგონი ყველაფერი მარტივია, ხო? სიტყვიდან გამომდინარე, ანუ სიკვდილიანობასაც ხო იწვევს და მაგაში პირველ ადგილი იაპონიას არ უჭირავს? პირველ თქვენ ალბათ სუიციდის. სუიციდი გამოთ. კი, ამაზე ხო იაპონიაში არის. კი, ჩემი ხმა წყდება, ცუდად გესვით მეგობრებო? მიკროფონი მქონდა ჩართული, შეიძლება ჩემთან ქონდა მარტო ეგეთი. სხვებს როგორ გესვით ახლა ჩემი ხმა? როგორ ხვდები გვიან მოდის ხმა სავარაუდოდ. მე კარგად ისერით გამოვასწორ. კარგად ვეცდები რომ ნელა ვისაუბრო უფრო. სუიციდი ძალიან საინტერესო თემაა და ცოტა ბოლოში დავიტოვებ ამ თემას და დისკუსიას ჩავატაროთ. მანამდე გაღიზიანებთ ბევრი საქმე და ამ საქმეს ვერ აუდიხართ. რა თქმა უნდა, ამის ფონზე შეიძლება სუიციდამდე მიხვიდე, ხო? ზოგიერთი ადამიანის სუიციდის ფაქტის წინაშე დგება სხვისთვის სასაცილო მიზეზით გამო, ხო? აი, განსაკუთრებით თქვა თინეიჯერულ ახალგაზრდა ასაკში, ალბათ გსმენიათ, რომ სიყვარულის გამოც ხდება, იქ ალბათ ცალმხრივი სიყვარულის გამო სუიციდამდე მისვლა, ხო? ნუ რაღაც წლების მერე ეს იმდენად არასერიოზულად მიგაჩნია, მაგრამ იმ ადამიანისთვის გარკვეულ წინაპირობას წარმოადგენდა, ხო? ყველასი რეაქცია სხვადასხვანაირია და რითი უპასუხებს კონკრეტულად ამ გაღიზიანებას ის უბრალოდ დეპრესიით, არ ვიცი, ალკოჰოლის მიძალებით, თამბაქოს მიძალებით, ნარკოტიკული საშუალებებით თუ ძალადობით, ეს უკვე ძალიან ინდივიდუალურია. ანუ პირველი გადატვირთულობაში იგულისხმება ბევრი საქმე და ცოტა რესურსი. აი ეს არის გადატვირთულება. ეხლა ნახეთ ინტერპერსონალური კონფლიქტი. აი ეს არის ძალიან საინტერესო კონფლიქტი. ეს არის კონფლიქტი სხვადასხვა სოციალური როლის მქონე ადამიანებს შორის. როგორც ესეთი ინტერპერსონალური კონფლიქტები არის მაგალითად მშობლებსა და შვილებს შორის, ეს არის გარკვეული თაობათა შორის პაექრობა, არის გარკვეული მენტალობების განსხვავება. ესეთი ინტერპერსონალური კონფლიქტები არის ასევე მაგალითად სამსახურში, ხო? ეს დამსაქმებელსა და დასაქმებულს შორის, სადაც ინტერესთა კონფლიქტს აქვს ადგილი თქვათ და სხვადასხვა ინტერესები აქვს ამ ორ კატეგორიას. ამ შემთხვევაში ეს კონფლიქტები ღვივდება და ეს კონფლიქტები არის ძალიან დიდი სტრესორი. რაც განუყოფელია ჩვენ ცხოვრების ქრონიკულ დაძაბულობაში შედის. ეს შეიძლება იყოს იგივე მასწავლებელსა და მოსწავლეებს შორის კონფლიქტი, ანუ სხვადასხვა როლის მქონე ადამიანებისთვის კონფლიქტი. ეს შეიძლება ჯარს თუ წარმოვიდგინთ, არჩი გენერალსა და უბრალო ჯარისკაცს შორის, სადაც შესაძლებელია სხვადასხვა ინტერესები არსებობდეს და ეს ინტერესები არ იყოს თანხვედრაში ერთმანეთთან. თუ ეს ხანგრძლივად გრძელდება, აუცილებლად ორგანიზმის რეაქცია ამაზე იქნება ისეთი არასასურველი, არასახარბიელო და თავის შედეგებს გამოიწვევს. ინტერპერსონალური, ანუ ეს არის. შემდეგი არის ინტერროლური კონფლიქტი. ეგ მინდა რომ არევა არ მოხდეს. ნახეთ, ინტერპერსონალური თუ გულისხმობდა სხვადასხვა როლის მქონე ადამიანების კონფლიქტს, ინტერროლური კონფლიქტის შემთხვევას აქვს ადგილი მაშინ, როდესაც ერთ ადამიანს უწევს სხვადასხვა როლის მორგება და ეს ძალიან ესე მძიმე ტვირთად აწვება მას და გარკვეულ საპასუხო რეაქციას იწვევს. მაგალითად, აი თქვენ ბრძანდებით სტუდენტები, კი ბატონო, შეიძლება ზოგიერთი თქვენგანი მუშაობს, ან მუშაობა დაიწყოს ხო უახლოეს მომავალში. ზოგი იმიტომ რომ თქვათ თავისი, არ ვიცი, შემოსავალი კონდეს და ჯიბის ფული როგორც ამას უწოდებთ. ზოგი შეიძლება იმიტომ რომ თავისი სწავლის საფასური გადაიხადოს და ნუ სხვადასხვა მიზეზის გამო, ხო? წავდე უკვე, ანუ თქვენ ერთი ადამიანი ირგებთ ორ როლს. ეს არის ერთი სტუდენტის როლი, მეორე არის დასაქმებულის როლი. შესაძლოა რომ თქვენ კიდე მესამე როლის მორგება დაგჭირდეთ, ხო? ან გადაწყვეტეთ რომ შეძლებთ. მაგალითად დაოჯახდით, ხო? მართალია თქვენ ასაკში ძალიან ადრეა და ნუ იჩქარეთ, მაგრამ პირობითად დაოჯახდა. მას უკვე მესამე როლის მორგებაც იწევს. აი, როდესაც ერთი ადამიანი რამდენიმე როლს ერთდროულად ირგებს, ეს არის საბოლოო ჯამში ძალიან დიდი
სტრესის გამოწვევი. ამიტომ შედის ამ ქრონიკული დაძაბულობის სიაში ეს, რომ ჩვენ დღეს მით უმეტეს საქართველოში ძალიან ხშირად ბევრ საქმეს ერთდროულად ვართ მოდებულები და გონია რომ ამას შევასრულებთ, გონია რომ ამის რესურსი გვაქვს, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს გამოფიტვას იწვევს. ხო, ეს არ არის მარტო სტუდენტებზე, მე შემიძლია ვთქვა რომ მაქვს რამდენიმე როლი, მაგალითად ჩემი მუდმივი სამსახურსაც მუშაობს, მაგ გარკვეული როლი ხომ დასაქმებულის როლი. შემდეგ მაქვს ყოველ დღე დაახლოებით 2 ლექცია სტუდენტებთან, ანუ გამოვდივარ თქვა ლექტორის, მენტორის როლში. იგივე საახში, როდესაც ბრუნდები ამ ყველაფრის მერე, უკვე ხდება მესამე როლი, იქ შეიძლება მეუღლის როლი, დედის როლი და ეს საბოლოო ჯამში ქმნის კიდე ერთ ნიადაგს იმისთვის, რომ ქრონიკული დაძაბულობა ჩამოვარდეს, იმიტომ რომ სამსახური და აი ეს ყველა შესრულებულ სამუშაოს ჭირდება გარკვეული იმიჯი, ხომ? იმიჯი არის, თქვენთან თქვა შეიძლება ადამიანს, ჩემ თავზე თუ ვისაუბრებ, თქვენთან სხვა იმიჯი მექნება, რა თქმა უნდა, ოჯახში ხომ მშობლებთან ან და-ძმასთან ან შვილებთან სხვა იმიჯი გაქვს, ხომ? კონფერენციაზე რო გამოდიხარ, იქ სხვა იმიჯი გაქვს, ბუნებრივია. ანუ რამდენიმე როლის თამაში გიწევს ევროულად ცხოვრებაში, რაც მარტივი არ არის და რაც იწვევს ძალიან დიდი ენერგიის დახარჯვას და შესაბამისად საბოლოო ჯამში გახდა ერთ-ერთი დიდი, ესეთი სტრესორი, ქრონიკული დაძაბულობის გამომწვევი მიზეზთაგან. მივხვდით რა ვიგულისხმე ინტერროლურ კონფლიქტში? დიახ. გასაგებია. ანუ ოდესაც ზედმეტი პასუხისმგებლობა გვაქვს, ეგ სტრესულ ფონს გვიქმნის რა. კი, ან ზედმეტი პასუხისმგებლობა, ან ზედმეტი საქმე და ვერ აკეთებ, ან კი აკეთებ, მაგრამ ну რის ფასად ეს საბოლოო ჯამში გამოფიტვას ქრონიკულ დაძაბულობა გადადის გამოფიტვაში და ადამიანს უბრალოდ არ რჩება იმის ძალა რომ ყველაფერს გაუმკლავდეს. იმიტომაც არის რომ აი როდესაც ეს აქტიური ეტაპები აქვს, მე გარკვეული აი დეპრესია აქვს, რაღაც არაფრის ესეთი ასთენიურ მდგომარეობაში იმყოფება ადამიანი, იმიტომ რომ უნდა აღიძინოს ის ძალები, მას ძალიან დიდი ძალის დახარჯვა უწევს ამ ყველაფერში. აი სამი სახის ქრონიკული დაძაბულობა. ეხლა გადავდივარ მეოთხეზე. ნახეთ, ეს არის ტყვეობის როლი. რა არის ტყვეობის როლი? ტყვეობის როლში ადამიანი იმყოფება მაშინ, როდესაც მას გარკვეული მიზეზის გამო უწევს არასასურველი საქმიანობით დაკავება. მაგალითად, ეს შეიძლება იყოს სტუდენტი, რომელსაც არ უნდოდა სწავლა საერთოდ ან არ უნდოდა მაგალითად სამედიცინო ფაკულტეტზე სწავლა, მაგრამ მშობლების დაჟინებულით ხოვნით, ან მოთხოვნით, ან სხვა გარკვეული ზეწოლით იძულებულია რომ ისწავლოს. ხო, არ უნდა ეს მაგას, მაგრამ აი გახდა გარემოებების ეს სხვაები შეიძლება თქვა უწევს და იძულებულია რომ აი ესე ისწავლოს. ის თავს კარგად დიდი ხანი ვერ იგრძნობს, მას ეს ქრონიკული დაძაბულობა ცოტახანში აუცილებლად დაეწევა და ეს იქნება ერთ-ერთი სტრესორი. უკვე რას გამოიწვევს სტრესორი, ეს ინდივიდუალურად მასზეა დამოკიდებული. ეს შეიძლება იყოს ადამიანი, რომელსაც უწევს ისეთი სამსახურში მუშაობა, რომელიც მას არ უნდა. მაგალითად, ეს შეიძლება იყოს ესეთი ძალიან ნიჭი, ძალიან კარგი მხატვარი, შემოგმენდებითი ადამიანები თქვენის განსაკუთრებული არიან. ეხაც არ გესმით? ჩემთან არ ჭედავს კარგად ისმის. ესე იგი ყველასთან არ არის. ხო, მე ვცდილობ რა ვიცი, ინტერნეტი ნამდვილად კარგი მაქვს, ამაზე უყურებ და ვხედავ. მოწყობილობა საკმაოდ ახლოს მაქვს, ყველაფერი წესით ზოგადად არ უნდა ჭედავდეს. ანუ რას ვამბობდი, მაგალითად წარმოვიდგინეთ მხატვარი, რომელსაც ხატვა სურს, მაგრამ იძულებული არ ვიცი, ლითონ გადამამუშავებელ ქარხანაში იმუშაოს, ვინაიდან იქ არის ანაზღაურება და მას ეს სჭირდება ოჯახის რჩენისთვის. ანუ სხვა გამოსავალი როცა არ გაქვს, იძულებული ხარ. საქართველოს სამწუხაროდ ძალიან ბევრია ესეთი ადამიანი, რომელმაც თქვა გარკვეული პროფესია მიიღო, მაგრამ ფიზიკურად ან ადგილები არ არის, ან ის სამსახური, რომლის პროფესიაც უნივერსიტეტში შეიძინა, ძალიან დაბალ შემოსავლიანია და უწევს სხვა რამის კეთება. ხომ წარმოიდგინეთ, ის ბედნიერად ვერაზროს ვერ იგრძნობს თავს. ანუ ეს არის რაღაც ტყვეობაში იმყოფება და ეს იწვევს სტრესს. როგორც თავისუფლების აღკვეთა ძალიან სტრესულია ადამიანისთვის, ასევე გარკვეული რაღაცის იძულებით კეთება, ესე ძალიან სტრესულია და საბოლოო ჯამში ნეგატიურ კლანჭებს გამოაყოლეს. ეს არის ტყვეობის როლი. მივხვდით ხომ რას გულისხმობთ ტყვეობის როლში? დიახ. კარგი და კიდევ ერთი ესეთი ქრონიკული დაძაბულობის მაგალითი, ეს არის რესტრუქტურიზაციის როლი.
რას ნიშნავს რესტრუქტურიზაცია? ხო, რაღაც სტრუქტურის დარღვევას. რესტრუქტურიზაციის როლი, აი მაგალითად თქვენ შემთხვევაში შეიძლება გარკვეულწილად რომ მოვიყვანოთ, მაგალითად როცა სკოლაში, აი რაღაც სტრუქტურაში ხარ, კლასი, შეჩვეული ხარ ამას, მართალია კოვიდმა ამოგაგდოთ, მაგრამ მაინც იდეალური მდგომარეობა წარმოიდგინეთ. შემდეგ უკვე ეს სტრუქტურა ირღვევა, თქვენ გადიხართ ცხოვრების სხვა ასპარეზზე და ახალი სტრუქტურის შექმნა იწყება. ესეც გარკვეულ სტრესთან არის, ხო, დაკავშირებული. ამაგრით დაამთავრებთ უნივერსიტეტს და მერე უკვე იწყებთ სამსახურს. ანუ რაღაც სისტემა, რომელსაც შეჩვეული ხარ, ის ირღვევა. ამისი მაგალითი შეიძლება იყოს მაგალითად ასევე ოჯახში ბავშვის სრულწლოვან ასაკამდე მიღწევა, როდესაც აი ეს ბავშვის როლიდან გამოდის და მას აბსოლუტურად სხვა პასუხისგებლობები ხვდება. თუ რამეს დააშავებს, მაგალითად სამართალდარღვევის კუთხით, მას ამისთვის მოუწევს პასუხისგება, ხო, სხვადასხვა სანქციები. თუ რაღაცის მაგალითად შეძენა უნდა, ამისთვის მან უნდა გამოიმუშაოს ფული და იყიდოს უკვე მშობლის კისერზე არ და ვერ იქნება. ანუ სისტემა ირღვევა და ახალ რეალობაში აღმოჩნდება. სანამ გაითავისებს ამ მოვალეობას, ესეც გარკვეულად არის ერთგვარი სტრესი ადამიანისთვის. ხო, თქვენს როგორც გითხრათ, ჩემთვის პირველი კურსის ბაკალავრებიდან ეს პირველი ისეთ ცდელობა არის თქვენთან ყოფნა და ვატყობ რაღაც სკოლის ელემენტები ჯერ კიდე გადმოტანილი გააქვს და ეს ნორმალურია, ესეც უნდა იყოს. და ალბათ, როდესაც ამას აცნობიერებ, შეიძლება ყოველთვის კომფორტული არ იყოს, რომ აი, ხვდებით, რომ ცოტა სხვანაირად უნდა იყოს მოწყობილი, სხვანაირად უნდა ვთქვათ, მაგალითად ისაუბროთ, ან წეროთ, მაგრამ ჯერ ბოლომდე გათავისებული ეს ორგანის ფსიქიკას არ აქვს. ამიტომ აი ძველსა და ახალ შორის მიჯნაზე ხართ, ძველ სტრუქტურის დამთავრდა ის კარები მიიხურა, მაგრამ იქიდან რაღაც გარკვეული თვისებები მოდის, იმიტომ რომ ადამიანი ქართველებს გვაქვს კარგი ნათქვამი, ხო? თვისება რჯულზე უმტკიცესია, არ არის მარტივი სხვადასხვა ჩვევების დატოვება და უცებ აი ესე მანქანასავი და რობოტივით შეიცვალო და აბსოლუტურად სხვა ადამიანი გახდა. აი ეს არის 5 ქრონიკული დაძაბულობის 5 ძირითადი მაგალითი. თვითონ პრეზენტაციაზე უბრალოდ ჩამოთვლილი მაქვს, რომ დასახელებები, იგივე ვთქვათ, გადატვირთულობა, ინტერპერსონალური და ასე შემდეგ, მაგრამ წიგნში დაწვრილებით არის ახსნილი, რომელ ჯგუფში რა შედის. ამიტომ წაიკითხეთ, თუ რაღაც გარკვეული გაუგებარი იქნება, შემდეგ ლექციაზე უფრო ესე ვრცლად და გაშლად ვისაუბროთ. და როდესაც აი გარკვეული კლასიფიკაცია ხდება, რა თქმა უნდა, ამის დამახსოვრება ძალიან რთულია ერთდროულად. ყოველთვის უფრო კარგი შედეგები არის, როდესაც ადამიანს უკვე წაკითხული აქვს და შემდეგ კიდე ხდება ერთხელ ახსნა და განმარტვა უფრო კარგად ხდება გონებაში. აი ეს რაც შეეხება სტრესორებს. მოკლედ, ეს არის ცხოვრებისეული მოვლენები, კიდე ახლა გამეორდები, რომელიც თავისთავად ორ ჯგუფად იყოფა, ეს არის დაგეგმილი და ugegmavi. ეს არის ქრონიკული დაძაბულობა. ეხლა კიდევ რაც ეს მნიშვნელოვანია, თვითონ სტრესს გააჩნია 3 ფაზა. ალარმი ეს განგაში, ხომ აღვიქს ხოლმე. მაგალითად არას ნიშნავს, ვიცით ხომ, ეს არის განგაში სტადია, როდესაც ადამიანი აღმოჩნდება აი ამ სტრესულ გარემოებაში პირველად, ხომ? მეორე ეს არის უკვე წინააღმდეგობის ფაზა, როდესაც ადამიანი ცდილობს დაძლიოს ეს სტრესი და გაუმკლავდეს მას. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ფაზა, აი თუ რა გზას გამონახავს ადამიანი იმისთვის, რომ სტრესი დაძლიოს. და მესამე ფაზა არის გამოფიტვის. გამოფიტვის ფაზა მაშინაც დგება, როდესაც ადამიანი არ შეუძლია სტრესის დაძლევა და უბრალოდ ნებდება და მაშინაც ხდება, როცა ადამიანი დაძლევს ამ სტრესს, მაგრამ ეს მას გარკვეულ ძალისხმევად უჯდება და ამიტომ გამოფიტვის მცირე, მაგრამ ეტაპი მას მაინც აქვს. რაც შეეხება მეორე ფაზას, ეს წინააღმდეგობის ფაზა, ხომ? აქ საინტერესოა, როგორ შეიძლება წინააღმდეგობა გაუწიოს ადამიანმა სტრესს. აქაც რა თქმა უნდა სხვადასხვანაირია, ძალიან ინდივიდუალურია და შეუძლებელია ესე ყველაფერი ერთად შეაჯამო, მაგრამ მაინც ხდება გარკვეულ ჯგუფებად ამის დაყოფა და ძირითადად 3 ჯგუფს გამოყოფენ, როგორ
უმკლავდება ადამიანის სტრესს. პირველი ეს არის ფსიქოლოგიური რესურსის მობილიზაცია. რა იგულისხმება ფსიქოლოგიური რესურსის მობილიზაციაში, რომ ადამიანი ამა თუ იმ სტრესს ნეგატიური მხარით კი არა, ცდილობს რომ პოზიტიური მხარით შეხედოს. ანუ კარგი განწყობა შეიქმნას, შეხედოს როგორც არ ვიცი, გამოწვევას ამას, რომ იცი რა არის, სულაც არ არის ეს ცუდი. მოდი აი მე დავუმტკიცებ ჩემ თავს, რომ მე ამას ძალიან მარტივად გავაკეთებ, ხო? ეს არის გარკვეული ესეთი ფსიქოლოგია, საკუთარ თავზე მუშაობის თვისება. ეს ალბათ ყველას ქონიათ ესეთი და ქართველებმა ვიცით კიდევაც თქვა, ეს შეუძახეო, ხო? თავის საკუთარ თავს შეუძახე, ანუ გაამხნევე შენი თავი, რა ვიცი, აი ყველა ესეთი მობილიზაცია გააკეთე ყველა პოზიტიური თვისებიც რაც გაქვს, ან თუ რაღაც მოტივი გაგაჩნდა, თქვენთვის მოტივი იყო, თქვათ ჩაბარება, ხომ და მოხვედრა სამედიცინო ფაკულტეტზე. ამიტომ ალბათ ძალიან ბევრჯერ გქონდათ ეს სტრესული მომენტები, თუნდაც მომზადების დროს, რეპეტიტორობის პერიოდში, გამოცდის დროს, მაგრამ რომ იცოდეთ შედეგი, აი რისკენაც მიისწრავთ, მოტივი რაც იყო, ეს გაძლევდათ იმის საშუალებას, რომ გადაგელახათ და დღეს უკვე, როდესაც სტუდენტები ხართ, ძალიან ესე ფიქრობთ ალბათ, რომ ღირდა და შეძელით ამის გაკეთება. ეს არის ანუ ფსიქოლოგიური რესურსის მობილიზაციას ახდენს ადამიანი. სხვანაირი სიტყვებით შეიძლება ვთქვათ, საკუთარ თავზე მუშაობს და ამხნევებს მას. მეორე კიდე ძალიან ახლოს მყოფი ამასთან, ეს არის კოგნიტური დაძლევა. აქაც ფსიქოლოგიასთან რა თქმა უნდა ძალიან ახლოს გავდივართ, როდესაც ადამიანს სჭირდება გარკვეული დახმარება ოღონდ ამ თვისებების გამომუშავებაში. ანუ თუ ფსიქოლოგიური მომენტი გულისხმობდა საკუთარ თავზე მუშაობას, კოგნიტური შეიძლება გულისხმობს სხვების დახმარებასაც. მაგალითად, ეს შეიძლება იყოს ფსიქოლოგი, ეს შეიძლება იყოს, არ ვიცი, ესეთი ხო მეგობრისთვისაც ხანდახან მიგვიმართავთ რჩევები და გვითხოვთ, აი შენ კარგი ფსიქოლოგი ხარ, ჩემი და დამეხმარება, ვიღაცის დახმარება ჭირდება ამ შემთხვევაში. ეს შეიძლება არიან აი ქალები უფრო მეტად არიან სხვათა შორის მიდრეკილი, რელიგიას მიმართავენ აი ამ მომენტში, როდესაც გარკვეული სტრესი მათ ძალიან ზემოქმედებს, მიდიან და თქვათ ეკლესია, რელიგია მათთვის გარკვეული ესეთი მოტივატორია და გარკვეული სიმშვიდეს პოულობენ აქ. და აი ესე დახმარებით, ანუ რაღაცის ჩარებით. აქაც რელიგია ეს აბსოლუტურად გარე ფაქტორი ვერ იქნება, ხო ჩვენ შიგნით არის ნამდვილად და მოდის გულიდან, მოდის სულიდან, უბრალოდ შეიძლება ვთქვათ მოძღვართან საუბარი იყოს დამამშვიდებელი, ან თუ კვალიფიციურ დახმარებას გულისხმობთ, ფსიქოლოგთან საუბარი იყოს. ადამიანი რომელიც დაგეხმარება, რომ აი ეს ფსიქოლოგიური პირველი ეტაპი მოძებნო ფსიქოლოგიურ რესურსში შენ თავში და გაამტკიც. აი ეს მეორე დაძლევა სტრესის და მესამე ეს არის ქცევითი ტექნიკა. ქცევითი ტექნიკა არის ყველაზე ესეთი საინტერესო, ვინაიდან ქცევითი ტექნიკის დროს ხდება სწორედ აი ძალების შეიძლება მიმართო დადებითისკენ და შეიძლება მიმართო უარყოფითისკენ. ანუ ნებისმიერი ახალი ქცევა, რომელსაც ჩვენ გამოვიმუშავებთ და სპეციალურად ვაკეთებთ სტრესის დასაძლევად. მაგალითად, ყველაზე მარტივი ვარჯიში, იოგა, მედიტაცია, იგივე ხატვა, რაღაცის დაწერა და თუ შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს იგივე სასმელის მიძალება, ეს შეიძლება იყოს ნარკოტიკები, თამბაქო, კრიმინალური საქციელი, სუიციდი და სხვადასხვა რაღაც ქცევა, რომელსაც გამოვიმუშავებთ ან სპეციალურად ქმნით აი ამ სტრესის საპასუხოდ. აი ეს არის სამი ძირითადი გზა დაძლევის, ანუ ფსიქოლოგიური რესურსი, კოგნიტური, ანუ შემეცნებითი ვიღაცის დახმარებით და ქცევითი ტექნიკა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია განსაკუთრებით თუ ამას ადგილი აქვს მოზარდობის და ესეთი ადრეულ ასაკში, ახალგაზრდობის ასაკში, რომ ყველაზე ესეთი ლაბილური ფსიქიკა მაინც ესეთი ასაკის ადამიანებისთვის არის დამახასიათებელი. რამე კითხვა ხომ არ გაქვთ სტრესის დაძლევის სახეებთან დაკავშირებით? რამე ცუდად ან გაურკვევლად ხომ არ აუხსენეთ? არა. არა, კი ბატონო. კი ბატონო. მაშინ კიდევ ერთ საკითხს, ესე კიდე ერთ კლასიფიკაციას მივადგები და ვეცდები რომ მოკლედ ვისაუბრო, არ მოგშეგაწყინოთ ძალიან თავი. როგორი არის შედეგი?
აი რატო არის ეს სტრესი, ეს მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მისი შედეგები არის სამწუხაროდ ძალიან არასახარბიელო. და ეს შედეგები შეიძლება გარკვეულ კატეგორიებად დავყოთ ჩვენ პირობით კატეგორიებად, ხო? პირველი ეს არის ემოციური დარღვევები. და მიუხედავად ამისა, რომ ეს შედეგია და ცუდი შედეგია, შეიძლება შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთ-ერთი ალბათ მსუბუქი შედეგია სტრესის შედეგებს შორის, იმიტომ რომ ეს არის შფოთვა, ეს შეიძლება იყოს უძილობა, ხო, აი ინსომნია ახსენეთ თქვენ, ეს შეიძლება იყოს თავის ტკივილები, გარკვეული ნევროზები, ან დეპრესია, ეს ნევროზი თქვა საერთოდ მე მგონი მარტო საქართველოში ვიყენებ და ამ დროს რაღაც ნერვულ აშლილობას გულისხმობთ, ხო, მაგრამ ისე მსუბუქს, ფობიები, დროებითი, ვთქვათ, არ გულისხმობთ რა თქმა უნდა ალკოჰოლიზმის ჩამოყალიბებას, ხო, მაგრამ აი ცოტათი თქვა დამეგობრება სასმელთან, ან სიგარეტთან, აი დასამშვიდებლად, აი ეს ყველაფერი არის ემოციური დარღვევა, მაგრამ ისეთი მსუბუქი, რომლის ალაგება დროული ჩარევით, სტრესორის მოქმედების შეზღუდვით და აღკვეთით ძალიან მარტივად შეიძლება. ემოციური დარღვევები. შემდეგი უფრო საყურად საქცევია მეორე კატეგორიის შედეგები, ეს არის პათოლოგიური ქცევა. რა იგულისხმება ამაში? ეს არის აგრესია, ეს არის ჩაკეტვა, თუ კი რაღაც ფობიები იყო, ეს ფობიები მაინც ძალიან აქ უკვე ჩაკეტვა, როცა ადამიანი საკუთარ თავში იკეტება, მას არ სურს სოციალიზაციის გაგრძელება, მას არ სურს კონტაქტი არავისთან, არც ოჯახთან, არც მეგობრებთან, არც პროფესიონალთან და არც არავისთან, ხო? აი ეს არის კრიმინალური ქმედებები, ეს შეიძლება იყოს სექსუალური გადახრები და სხვა ესეთი სერიოზული შედეგი, რომლის აღკვეთა არ არის მარტივი და პროფესიონალის დახმარების და ჩარევის გარეშე ეს შეუძლებელია. თუ ემოციური დარღვევის დროს ადამიანს შეუძლია ოჯახის დახმარება და საკუთარ თავში აი ფსიქოლოგიური რესურსის მოძიება და ამის გადალახვა, კარგი ემოციებით დაჩრდილვა, აი პათოლოგიური ქცევის ალაგვაში უკვე გჭირდება ნამდვილად პროფესიონალი, ეს მეორე. მესამე კიდევ უფრო ესეთი ფსიქოსომატური დარღვევები, ეს არის ჰიპერტენზიის მოვლენები, ხო? აი ასაკიან, ალბათ გარკვეულ ასაკში მყოფი პირებიც უფრო დაგიფიქსირებიათ, თუ თქვა რაღაცაზე ძალიან განიცდიან სტრესორის მოქმედების ზემოქმედების ქვეშ იმყოფებიან, დროთა განმავლობაში მათ აი მაღალი წნევა ხო მშობლებისგან, ბებია-ბაბუებისგან, იქ თქვათ გულის ტკივილები, ხო გულის ისჩემიური ტკივილი, სხვადასხვა ძალიან ხშირად არის წყუბოვანი ტკივილები ამის ფონზე და ის ფსიქოსომატურ დაავადებებში გადის. აი ეს სახის დაავადებები რა, უფრო სიმპტომური, მაგრამ უკვე დიაგნოზი და უკვე სამკურნალო. და ყველაზე უფრო მძიმე კიდევ უფრო მძიმე, ეს არის უკვე ორგანული დაავადებები, ეს შეიძლება იყოს ეპილეფსია, ეს შეიძლება იყოს შაკიკი, ეს შეიძლება იყოს ჰერპესი, სხვა ზოსტერი მაგალითად და სხვა დაავადებები, კორონარული თრომბოზები, რევმატული ართრიტები და ასე შემდეგ. ფოტოშოპში თქვენმა წინამორბედა გუშინელმა ჯგუფმა აღნიშნა, რაღაც სტრესებს დავიწყეთ იქა საუბარი. ერთ-ერთმა სტუდენტმა გოგონა თქვა, იმ სტრესის ფონზე ჰერპესიც კი გამომივიდა, ხო, ჩამომიყალიბდა. მაშინ უნდა ესე უპასუხოს და ნამდვილად არ არის, ჰერპესი ძალიან გრძნობიარეა, აი ესეთ სტრესორებზე და განსაკუთრებით ზოსტერს ეხება, ჰერპესი ესეთი სახეობა, რომელიც ძალიან ხშირი რეაქცია სტრესორზე ისევე როგორც ჩაკიკი. აი ზირთად ეს 4 სახის შედეგი უნდა დაიმახსოვროთ თქვენ, ეს არის ემოციური, ესე იგი მეორე, პათოლოგიური ქცევა, ფსიქოსომატური დაავადებები და ორგანული დაავადებები. ამიტომ ისწავლება სტრესორები და სტრესორთან მართვა, ამიტომ განიხილება ეს სწორედ იმ ფაქტორებში, რომლებიც სოციალურია, ხო, სტრესს იწვევს ცალსახად, უმეტესწილად სოციალური ფაქტორები და ის ჩვენს ჯანმრთელობაზე ძალიან ნეგატიურ გავლენას ახდენს ხშირ შემთხვევაში და ეს ნეგატიური გავლენები ჩვენ აი ამ 4 ჯგუფში მოვაქციეთ პირობითად. კი ბატონო, რამე კითხვა აქვს აი ამ კომპონენტზე, ანუ შედეგებთან დაკავშირებით? არა გვაქვს. ჩემი ხმა გესმით იმედია. დიახ, ისმის. კითხვები არ გაქვთ, იმიტომ რომ ყველაფერი გასაგებია, იმიტომ რომ ყველაფერი გაუგებარია. არა, გასაგებია. ძალიან კარგი, მიხარია, იმიტომ რომ თუმილი ხო ისეთი ის არის. ორადროვან რამე შეიძლება გამოუწევთ, უმეტეს ყველაფერი ან გესმის, ან არ გესმის. თუ პირველია, მიხარია ძალიან. კი ბატონო, კიდე ერთი რაზეც მინდა გენდერზე განსხვავება გითხარით, როცა საუბრობთ სოციალურ ფაქტორ სტრესორებზე,
ნებისმიერ ლიტერატურაშიც, მათ შორის თქვენ სახელმწიფოს ყოველთვის არის ცალ-ცალკე განხილული. აი, გენდერი და სქესი, ხო, ცალ-ცალკე, როგორც გითხარით, ქალებს და მამაკაცებს სხვადასხვანაირი რეაქცია აქვს, სხვადასხვა სტრესორები არსებობს, იწვევენ სხვადასხვა სახის დაძაბულობას და sapasukho რეაქციას, შედეგები სხვადასხვანაირია, ხა ქალების შემთხვევაში მაგალითად თუნდაც ნარკოტიკებთან მეგობრობა, თუნდაც ალკოჰოლიზმისკენ მიდრეკილება გაცილებით ნაკლებია ვიდრე მამაკაცებში, ხომ? გარკვეულ ასაკში შეიძლება მიუხედავად იმისა, რომ სუიციდი ახსენეთ თქვენ, ხომ? მიუხედავად იმისა, სუიციდები კაცებისთვის უფრო დამახასიათებელია, მაგრამ შეიძლება კონკრეტულ ჯგუფში, ხო, ალბათ აი მოზარდების ჯგუფში ეს გოგოებში მეტად იყოს გამოხატული ვიდრე კაცებში და ასე შემდეგ. განსხვავებები არის. ამიტომ, როდესაც სტრესორს საუბრობ, ყოველთვის უნდა გახსოვდეს, რომ ორი სხვადასხვა გენდერი აბსოლუტურად სხვადასხვანაირად რეაგირებს ამ გამღიზიანებელზე და ვინც უკვე ამას უკვე სოციოლოგიას სწავლობს სხვადასხვა მიზნებისთვის, მისთვის უკვე ძალიან მნიშვნელოვანია იმის სწავლება, თუ ქალები კონკრეტულ სტრესს, ნებისმიერ კონკრეტულ სიგნალზე, რაც სოციუმიდან მოდის, როგორ აღიქვამენ. ხო, ნუ პრეზენტაციაში ნახავთ, წაიკითხავთ, მე მგონი ძალიან ყველაზე მარტივი ამაში არის სტრესორი და გენდერის გარკვევა. იმ მაგალითსაც მე პრეზენტაციაში ნახავთ, თუ როგორ აღიქვამენ სხვადასხვა მოვლენებს და როგორ ცდილობენ სხვადასხვა სქესის წარმომადგენლები დააძლიონ ეს სტრესორები. კიდევ ერთი პრობლემატურას ლიტერატურაში ძალიან ხშირად ხდება და არ მინდა ამაზე არ ვისაუბროთ, ეს არის სექსუალური ორიენტაციის როლი და სტრესორი. ერთ-ერთი ეს სტრესის ძალიან დიდი სტრესის განსაზღვრელი და სტრესორი, სწორედ უკავშირდება სექსუალურ ორიენტაციას. ალბათ ეს ყველა მთელ სოფლიოში ესეა, მოდით ესე ვთქვათ, არ არის აბსოლუტურად ლიბერალური ქვეყნები და შემწყნარებლური, ნუ შედარებით ალბათ უფრო ესეთ ჩრდილოეთ ევროპის, ხო, სკანდინავიის ქვეყნები, მაგრამ დღემდე დგას ეს იგივე დასავლეთ ევროპაში, გერმანიაში, ამერიკაში და ყველგან არის გარკვეული მაინც ფობიური განაცხადები და ისეთ ქვეყნებში, როგორიც ჩვენ ვართ, ძალიან რელიგიური, ძალიან ტრადიციული, ალბათ კითხვის დაცმაც კი ზედმეტია, რატომ არის ეს დაკავშირებული სტრესთან, ხო, იმიტომ რომ ეს არის მუდმივი ბულინგი, ეს არის მუდმივი ძალადობა, შიში, ოჯახის რეაქციის შიში, ის რომ სამსახურიდან ორიენტაციის შესახებ თუ გაგიგეს დიდი ალბათობით გაგათავისუფლებენ ყველანაირი ახსნის განმარტების გარეშე და ბევრი ფაქტორი არსებობს ამ სქესობრივ ორიენტაციასთან დაკავშირებით. ჩვენ ქვეყანაში ხედავთ, როგორი მოსახლეობიდან საკმაოდ ისეთი აგრესიული დამოკიდებულება არის ამ საკითხთან. ამიტომ ეს ძალიან ისეთი სპეციფიკური თემაა და გასაგებია მე მგონი ამას ახსნა და სწავლება არ უნდა, რატომ არიან ეს ადამიანები სტრესის ქვეშ. მოგეთ გენდერზე დამოკიდებულია, სექსუალურ ორიენტაციაზე დამოკიდებულია და სტრესი და მასთან დაძლევა ძალიან დამოკიდებულია ადამიანის სოციალურ სტატუსთან. აი აქ მაინტერესებს თქვენი აზრი, როგორ გაავლებთ პარალელს სტრესორსა და ადამიანის სოციალურ სტატუსს შორის. სოციალური სტატუსი თუნდაც აი დღევანდელობაში მე პირადად ეგრევე თავში მომფიქრდა ის, აი ეგრეთ წოდებული ელიტა და ანუ ისეთი ფენას, საზოგადოების ღარიბ ფენას რო უწოდებენ, ხშირი არის თუნდაც ისეთი ფაქტორები, როდესაც კონკრეტული ხალხის ანუ ადამიანების მიერ ხდება ამ დაბალი ფენის დაცინვა. შესაბამისად ეს მათზე, როგორც ანუ ესე ვთქვა, ადამიანებზე ძალიან დიდ სტრესს იწვევს და ხშირად ფატალურ შედეგამდეც მივყავართ. კარგია, კი ბატონო, კიდევ რას დაამატებ ჩვენი ერილო? თავადების და გლეხების ურთიერთობა თუნდაც ძველი დროიდან რო ავიღოთ, აი მაგალითად ლუარსაბ თათქარიძის ანუ ცხოვრებაზე ერთ-ერთი პარალელი ის იყო, აი ლუარსაბმა და მისმა ცოლმა დარეჯანმა რო რაღაც ფსიქოლოგიურად იზალა და თავიანთ ქვეშევრდომებზე ერთი ის იყო ეგეთი. და ანუ ეგეთი ცუდი დამოკიდებულება ჰქონდათ ზუსტად სოციალური ფენის გამო რა, რადგან ანუ თითქოს მათზე მაღლები იყვნენ რაღაცით. კი ბატონო, კიდევ კარგი პასუხი იყო. კიდევ ხილჩატეხილობაც ხო იყო იქ. კი ბატონო, ნამდვილად სხვადასხვა სოციალურ სფეროში დღეს სოციალურ მდგომარეობას განსაზღვრა თუ შენი ქონება განსაზღვრას, ანუ რა ეს ფული განსაზღვრას. და რა თქმა უნდა, ეხლა რაც უფრო ნაკლები ფული გაქვს, მით უფრო სტრესულია ყველა ადამიანისთვის. შემოსავლის.
ნამდვილად კარგი პასუხი იყო, ზუსტად სამივე პასუხი ერთმანეთის შემავსებელი ნამდვილად. დღეს ჩვენ სოციალურ სტატუსს განსაზღვრავს ეკონომიკური მდგომარეობა, ხო, ყველაზე მეტად და რა თქმა უნდა, როდესაც შენ მეტ შემოსავალი გაქვს, ჯერ სტრესორი ნაკლებია, ხო, თუნდაც ხო, ისეთი სტრესორისგან არავინ არ არის დაზღვეული, არც მდიდარი, არც ღარიბი, არც საშუალო ფერის წარმომადგენელი, როგორიც არის ოჯახში წევრის ან ძვირფასი ადამიანის დაკარგვა. მაგრამ მაინც სტრესორი გაცილებით ნაკლებია, ხო, იგივე სამსახურის დაკარგვის შიში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ანუ გარემოც ისეთი აქვს, რომელსაც თქვა არ აქვს ნებისმიერი, ახლა ჩვენ ვისაუბრეთ ძირითად სტრესორებზე. ამგვარად როგორი რამდენი სტრესორი არსებობს, თუ ჩვენ მხოლოდ ღარიბ ფენას განვიხილავთ, ხო? და თუ სიღარიბის მიღმა ფენას განვიხილავთ, ნუ დილამდე ალბათ ვისაუბრებთ სტრესორებზე, ეს არის თუნდაც ის, რომ შენ საკვები არ გაქვს საკმარისი შენთვის, შენი შვილებისთვის, ოჯახის ეს ხო წარმოუდგენელია, ეს ახაც ის მიღმა უკვე საუბარ, რაღაც ზღვარს მიღმა. რაც უფრო მაღლა ხარ შემოსავლებით, ეს პრობლემები მოგვარებული აქვს. ანუ ეს სტრესორები გვაქვს აბსოლუტურად მოხსნილი. ეგ ერთი, ხო? მეორე, როდესაც სოციალურად კარგად ხარ, ეკონომიკურად უზრუნველყოფილი ხარ, რა თქმა უნდა, შენთვის დახმარებაც უფრო ხელმისაწვდომია. გნებავთ ფსიქოლოგის დახმარება, გნებავთ სავარჯიშო დარბაზში სიარული და სხვადასხვა პროფესიონალების ჩართვა ამ საქმეში. არის შემთხვევები, როდესაც ამას მედიკამენტოზური მკურნალობა ან სხვა სახის მკურნალობა ჭირდება და სწორედ ეს რეაბილიტაცია საქართველოში არის ფასიანი და არავითარ შემთხვევაში არ შედის არც ერთ დაზღვევაში, არც ფსიქოლოგიური რეაბილიტაცია. სხვათა შორის ძალიან სამწუხაროა ეს ამაზე ეხლა ერთად კვლევაზე მუშაობ. დამატე. ხო, მასთან დაკავშირებით სტრესზე, ხო? ანუ რაც უფრო ცოტა შემოსავალი გაქვს, ანუ გიწევს სიცოცხლისთვის ბრძოლა ნაკლები რესურსებით და ეგ უფრო სტრესის მომცველია რა. უფრო ცუდ მდგომარეობაში გაყენებს და უფრო სტრესულ მდგომარეობაში ხარ. მაგას ხომ მინდოდა. ნამდვილად, შენი მიღზნის მისაღწევად არ გაქვს ბარიერები, ხო თუ მაგალითად ადამიანს ბარიერები. კი, უნდა სწავლა, თქვათ, მისი ესეთი მიზანია სწავლა და ამას არ აქვს თქვათ საშუალება იმის რომ გადაიხადოს სწავლის გადასახადი, ხო ყველას იქაც ხო ხდება რაც არ უნდა მაღალი ქულა მიიღოს ყველამ, იქ მაინც რანჟირება მოხდება და თქვათ 20-ეული ან 80-ეული დაფინანსება არის უბრალოდ ეს რაოდენობა როგორ ხდება ფაკულტეტების მიხედვით, ყველას არ აქვს მოკლედ იმისი ალბათ წარმატებაც რომ მოხდეს აბსოლუტურად დაფინანსებულ კატეგორიაში, ხო? თუ ადამიანს არ აქვს საშუალება გადაიხადოს, ეს უკვე მისთვის არის ერთ-ერთი ძლიერი სტრესორი, ხო? ის იმ ფენას თქვათ, რომელიც აბსოლუტურად უზრუნველყოფილია, ეს სტრესორები აქვს მოხსნილი. გარდა ამისა, თქვათ, სოციალურად უფრო ესეთი დაბალშემოსავლიანი ფენა, როგორც წესი ცხოვრობს ისეთ უბნებში, ხო, ახლა მარტო საქართველოს არ გულისხმობ, ზოგადად მსოფლიოს გადავხადოთ. ეს კრიმინალიც მეტია, ძალადობაც მეტია, განათლება არის ნაკლები და საბოლოოდ აი ეს ფაქტორები ქმნიან სწორედ იმ ატმოსფეროს, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ და რომელშიც ეს სხვადასხვა სტრესორებია. რაც არ უნდა ისეთი იყო 7 წყარი ცხოვრება გქონდეს და ნაკლები სტრესორი იყო შენ ცხოვრებაში, თუ მიდიხარ სამეზობლოში ვიღაცა აყაჩაღებს, კლავს, ის შენზე ყოველთვის უარყოფითად იმოქმედებს, ხო? დასვენების მეტი საშუალება აქვს ესეთ ადამიანებს და პლუს ხშირად უწევთ აი ქრონიკული დაძაბულობის მაგალითები რომ მოვიყვანე, რამდენიმე როლის ერთდროულად მორგება, ან საჭიროება რომ ძალიან ბევრი საქმე რაღაც ძალიან მოკლე დროში გააკეთონ. ეს იქ ამის რისკი რა თქმა უნდა ნაკლებია. ესე არ მიიღოთ რომ იქ არ არსებობს, რა თქმა უნდა არსებობს, მაგრამ რისკი ნაკლები. ამიტომ ყველაზე მეტად სტრესი სწორედ სოციალურ მიკუთვნებულობაზეა დამოკიდებული, თუ რომელ კლასს მეკუთვნებით და რა თქმა უნდა განათლებაზე. როგორ დავძლიოთ, ვიცოდეთ ინფორმაცია სტრესის შესახებ, გქონდეს საკუთარ თავთან მუშაობის უნარი და გქონდეს იმის საშუალება, რომ დროზე მივმართოთ შესაბამის პერსონალს. მე არ ვიცი, ხოთა შორის პირველი კურსიდან მითხრეს ნამდვილად ეს ფრაზა გამახსენდა, არც თქვენი ჯგუფი იყო თუ სხვა ჯგუფები, თვითონ სტუდენტად მათქვა, რომ ჩვენთა ფსიქოლოგის დახმარებაც კი აღიქმება როგორც გარკვეული სტიგმატიზირებული მოვლენა და ზოგიერთმა შეიძლება დამალოს, რომ